მეცინა რომ მეორე თვალი მქონდეს. ძალიან. ყველაზე მეტი დისკომფორტს ეგ მიქმნის. ფითები რო არ მაქვს, ეგ იმდენად არა. ალბათ უფრო თვალი. ჩემი ცხოვრების აპოკალიფსი ალბათ იქნებოდა, რომ ვერ დამენახა. იმიტომ რომ ვერაფერს გავაკეთებდი ცხოვრებაში. რაც მიყვარს ხატვა, ფოტოგრაფია. ეხლაც ვერ თვლი ხოლმე, აი TikTok-ებს ვიგებ ეხლა მაგალითად. სამოტივაციო ვიდეოებს წერ. ორი წლის 15 იანვარს მოყევი ავარიაში. მეგობრებთან ერთად ვიყავი გასართობად და რო წამოვედით, ყველა მომენტი ზუსტად არ მახსოვს. რო გამოეწერენ მეცან, თითქოს მე აი რაღაცნაირად სიზმარივით გამახსენდა ეს სახით რო გავექანე ტორპედოსკენ, წელიწად ნახევარია, აი ასე ჯუჯუხეთში ცხოვრობ. მანქანაში ხოთნე ვიჯექი, თმე ვიჯექი უკან შუაში. თუნდაც ფეხის მოტეხილობა ის სამივე წვივის ვალი რომ მოვიტეხე, აქ რო თითები ყველა დავკარგე, ეს ხელი, ანუ ექიმებიც ვერ მიხვდნენ, სად შეიძლება მომკლოდა. ორთვე ნახევარი იყავი ჯამში რეანიმაციაში და რო გავიგვიძე, ვერანაირად ვერ გავიხსენე რა მოხდა, იმიტომ რომ არ მახსოვდა ეს მომენტები, მერე გამახსენდა, როცა გამომწერეს. როცა ეგრევე ვიკითხე, რომ წითელი მუსტანგით მოვყევი ავარიაში, თქო და კიო. მე მგონი ეგ იყო და აი ისტერიკული პირი ავტეხე და პირველი მხოლოდ და მხოლოდ ის იყო, რომ დანიშნები როგორ არიან, თქო ვიკითხე. და ძალიან საწყენია, რომ ყველამ მიმატოვა. იმაზე უფრო ინერვიულებდა ჩემ თავზე. ის ბიჭი, ვინც საჭესა იმჯდა, არც მომიკითხა იმენ. მისი მშობლები იქამდე იდგნენ საუნდტრეკის კარეთან, სანამ არ დაწუნდნენ, რომ საბოლოოდ არ მოუყვდებოდა და არ დაიჭერდნენ. მორალური გვერდში დგომა და მეგობრობა და ურთიერთგაგება და ამ შემდეგ ჩემ სკოლაზე მთავარია. მაგრამ მეგობრობას არ დამიდნენ გვერდში. არ პირველ ხოლმე, უბრალოდ ცხოვრები თავისით მომდის. შეყვარებულს არ ვიცი, არ მართლა არ ვიცი რა დამშვიდა. საერთოდ ჩემ შეყვარებულს არ მეგონა რომ ვინმეს მიეტოვა და გაჭირებაში, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, კარგი მეგობარია. პირველი სიტყვები ის იყო, რომ მეშინოდაო, რომ არ დაგვიწყებოდიო, რომ გაიგვიწებდიო. ბევრიც დაბრუნდა, ვინც ძალიან მინდოდა, რომ ჩემ ცხოვრებაში ყოფილიყო და არ იყო რავი გაურკვეველი მიზეზების გამო. ეს ერთი მეგობარი დაგრჩა? არა, კიდე მყავს, მაგრამ ის განსაკუთრებულია. დიდი ხანი არ ქონდა ურთიერთობა და იმდეჯერ ვიტირე, რომ აი მეთქი ეკუნა დაბრუნდეს და ეკუნა დაბრუნდეს და არ ვიცი, აი მის დაბრუნება ყველაზე მეტად მინდოდა ჩემ ცხოვრებაში. მუშაობს თან, ბავშვებს ამზადებს თან, სხვაგანაც მუშაობს და ეს რომ აქცევს ვაგდენ ყურადღებას, ეხლა ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ არის. ახლა რა გჭირდება? ეხლა წეგან გავიგე, რომ ხუჩაბას ვიკეთებ ოპერაციას. კვაზე, აქ ხელმური ძვალი უნდა დავიმატო, მერე იმპლანტებს ცვალენ, მერე იმ იმპლანტებს ეტაპობრივად კეთდება ეს კბილები 5-6 თვის განმავლობაში. გვირგვინები აჭდება დაახლოებით 2-3 თვეში, აი შეხორცების ხედით არის. ამ თვალზე პროტეზირება. შესაძლებელია ხომ ხედავობა რომ დაგიბრუნდეს? კი. ამ ოპერაციების ფულსაც ხალხის სახმარებით მაგრამ აი ეს ამ ოპერაციის ფული მაქვს მარტო რაც ავაგროვე ეხლა ასე ვიკეთებ. ხო და აი ამ ყველაფერს რომ მორჩები, მინდა რომ პროფესიონალი ფოტოგრაფი ვიყო. ფოტოგრაფია აი ჩემს სულს ნაწილია და ქველმოქმედება. მე დამწყე რომ მიმეტოვეს იმ ადამიანმა, რომელიც მეგონა და მიმეტოვნე. თუ უფრო ჩემია მაგრად გომით, სხვაცას მისცემ.